მხატვარ შალვა ძნელაძის 125 წლის საიუბილეო გამოფენა გაიმართა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო მხატვრის 125 ნამუშევარი, როგორც მუზეუმის, ასევე კერძო კოლექციებიდან და მათ შორის ილუსტრაციების სხვადასხვა ლიტერატურული ნაწარმოებიდან. 1970 წლის შემდეგ მხატვრის ნამუშევრები პირველად გამოიფინა ფართო აუდიტორიის წინაშე. გამოფენაზე ასევე წიგნი-ალბომის პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა. ძალიან მომწონს შალვა ძნელაძის ნამუშევრები, განსაკუთრებით მომეწონა ნამუშევარი ავტოპორტრეტი და გმაყოფილი ვარ ამ გამოფენით ძალიან. მე თვითონ ვარ ძნელაძე, ვარ შალვა ძნელაძის შთამომავალი და ამაყივარ, რომ ესეთი კარგი წინაპრები ყოლა. Потому მიუხედავად იმისა, რომ ეს მხატვარი ასეთი შესანიშნავი კლასიკოსი, კლასიკური მანერით გამოირჩევა, გრაფიკოსია და ძალიან საინტერესო შემოქმედებითი, ხანმოკლე, მაგრამ შემოქმედებითი და უაღრესად ნაყოფიერი გზა გამლილი, საზოგადოებისთვის თითქმის უცნობი იყო და ჩვენ ფაქტობრივად ხელახლა გავიცანით ეს მივიწყებული შემოქმედი და